რაად გილიუნდა კონდეს რაად გილიუნდა ეკავოს წმინდა წერილის კითხვას ქრისტიანის ცხოვრებაში. ხო, აი წმინდა წერილი არის გარკვეული ორიენტირი, ცით კომპასი. აი ყველაფერს წმინდა წერილს ვადარებ ჩვენ, ეს გარკვეული ეტალონია. აი ცით წმინდა წერილი ცდილობს, წმინდა წერილი ადამიანს აი ამ ორი უკიდურესობისგან იცავს, ერთი ზედმეტად მოხიბლული და გამართლებული მდგომარეობისგან, მეორე მხრივ აი ცოდვილ და დაცემულ მდგომარეობისგან. თქვენ იცით, რომ ეკლესიური სწავლება შედგება ორი ნაწილისგან. ეს არის წმინდა წერილი, რომელსაც ჰქვია ბიბლია, ახალი აღთქმა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თავის ეპისტოლეები და საქმემოციქულთათვის, და მეორე ნაწილი, რომელიც ეს წმინდა ცხოვრებაში, როგორ გაატარეს ადამიანებმა სამართლო სიტყვა ცხოვრებაში და ეს ეპოქაში როგორ განვითარდა ეს და რა ფორმები შეიძინა მან. და როცა ჩვენ ამ ფორმებს ვიღებ და მაგალითებს ვიღებ, შეიძლება ამ მაგალითებში ჩვენ ეპოქალური ნიუანსები მივიღოთ და გვეგონოს, რომ ეს ეპოქალური ნაირსახეობები არის უფრო მნიშვნელოვანი. და ამიტომ ამ ეპოქალურ ნაირსახეობებში დაგვეკარგოს თვითონ დედააზრი, თუ რისთვის იყო ეს თუ ის რაიმე მოქმედება შექმნილი. აი მაგალითად, ძალიან მარტივ მაგალითი ახლა რაც მახსენდება უცებ, ეს არის, რომ საბჭოთა კავშირის დროს ვინაიდან ბევრი ეკლესიები დაიხურა და რაღაც ეკლესიური ცხოვრება აღარ იყო, ამიტომ იცოდა ესეთი რიტუალი ჰქონდათ, რომ დიდი ხუთშაბათის შემდეგ აღდგომამდე ადამიანებს ტანი არ უნდა დაებანათ, პირ სახეც არ უნდა დაებანათ. და ეს რაღაც მახსოვს ახალგაზრდობაში, როცა ეკლესიაში პირველად და დიდ ხუთშაბათს მირეკავდნენ ხოლმე, დიდ ხუთშაბათს მართალია რომ არ უნდა დავიბანოთ. და ანუ ნახეთ, მოაკლდა შინაარსი, რატო არ უნდა დაებანათ, იმიტომ რომ დიდ ხუთშაბათს შვიდჯერ ზეთის ცხება იყო, ზეთს იცხებდნენ, შემდეგ ერიდებოდნენ დამბადონს, რომ დიდ ხანს ქონოდათ ეს ზეთის მადლი ადამიანებს. და ვინაიდან ეს თვითონ მოქმედება უკვე დაიკარგა, დარჩა მხოლოდ და მხოლოდ აი ეს გარეგნული ფორმა არ დაბანვის, ხო? და რაღაცა ეპოქების გასვლის შემდეგ შეიძლება ეს არ დაბანვა გახდეს რაღაცა ტრადიცია და თქვას, რომ აი არ დაბანვა მნიშვნელოვანი. და დიდხუთშაბათს არ დაბანვა კი არ არის მნიშვნელოვანი. დიდხუთშაბათს არის შვიდჯერ ზეთის ცხება მნიშვნელოვანი. აი ესე რომ წმინდა წერილი, ანუ წმინდა წერილი ჩვენ გვასწავლის აი ამ სწორად ღერძულა ხაზზე სიარულს, რა ღერც ქრისტიანობის რაზე უნდა აიგოს ჩვენი ცხოვრება და ჩვენი აზროვნება მთლიანად. ჩვენ ვიცით, რომ წმინდა წერილი მიიღო სხვადასხვა ფორმები, სხვადასხვა გამოხატულებები ხპოვა საუკუნეების განმავლობაში და ძალიან მრავალფეროვანია, ზოგადად ქრისტიანობას არ შევეხები, მართმადიდებლობა თვითონ შიგნითვე არის ძალიან მრავალფეროვანი. და რომ ნახოთ ჩვენ, თუნდაც თქვათ შევადაროთ ბერძნული ღვთისმსახურება, რუსული ღვთისმსახურება და ქართული ღვთისმსახურება, სუფთა ხელოვნების, თქვათ კულტურული მხრივ, საგალობლების წყობის მხრივ, ხომ ჩვენ დავინახავთ უდიდეს სხვაობას მათში, ხო, რომელშიც შეიძლება საერთოდ ვერაფერი ვერ იპოვო ეს მსგავსად, იმიტომ რომ თქვათ ბერძნულში ერთხმიანი გალობაა და რაღაცა თავისებური ტიპის მსახურება, ამ ერთხმას სხვანაირი განწყობა მოაქვს ადამიანების მსმენელისთვის. რუსულში პარტეზნე პენი, ესეთი ცოტა მეტად თეატრალური დაწერილი საგალობლები, ახალი დაწერილი საკარობლებია და რაღაც გარკვეული ეს ევროპიზაცია მოხდა მსახურებისა. ქართულში დღეს აღდგენილია უძველესი ქართული საგალობლები და მე მაგალითად ხშირად მომისმენინებია ბერძნებისთვის გურული გალობა და თავში შემოუკრავთ ხელი და უთქვათ, რომ ეს როგორ შეიძლება ეკლესიაში ესე იგალობებოდეს საღვთო წირვა. ანუ იმდენად დიდი სხვაობა ამის თქმა მინდა. ასე რომ მთავარი აქ თქვათ აი წმინდა წერილია ის სიტყვა, რასაც ამობ,
ხოლო გალობა მისი კაზმულობა. ამიტომ გალობამ არ უნდა დაჯაბნოს ის სიტყვა, რაზეც არის ლაპარაკი და პირველ სახე სწორედ ამ სიტყვაში. ამიტომ ამ მნიშვნელოვანი წმინდა წერილი, რომ ყველაფერი ამ წმინდა წერილიდან გამოვიდა და მოიყვანეთ. ამიტომ გვირჩევენ ჩვენ წმინდა მამები, რომ ყოველდღიურად ვიკითხოთ ერთი თავი მაინც სახარებისა, 60 ქულოსი, რომ ამ მასზე გავსორდეთ და თითქმის ზეპირად ვიცოდეთ სახარებას.